კონსენსუსი ახსენეთ ინა ახლა დათომ და როცა თქვენი სტატუსი ვნახე, რომ 30 წელია ჩვენ ერთი და იგივე ადგილას სხვადასხვა მოთხოვნებით მივდივართ და რაღაც მუდმივად გვიწევს, ვთქვათ, მოთხოვნა კონკრეტული საკითხების და კონსენსუსი, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში ქრება, არ არსებობს. და ყოველთვის არიან ადამიანები, რომლებიც ეწევიან მარგინალიზაციას. მარგინალიზაციას მაშინაც ეწეოდნენ და ძალიან ბევრი მახსოვს, თუნდაც პრესაში თუ პირად საუბრებში, მაგრამ რატომ დაიშალა, დანაწევრდა ასე საზოგადოება და რა იწვევს იმას, რომ ჩვენ ვერასდროს ვეღარ ვაღწევთ კონსენსუსს? რა საერთო იდეა არ არსებობს ისეთი, რომლის გარშემოც გაერთიანდება აბსოლუტურად თქვენი საზოგადოება? მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. დაცას ვეთანხმები, რა თქმა უნდა, ძირითადად, მაგრამ ვერ ვეთანხმები იმაში, რომ 99 წლის 9 აპრილს კონსენსუსი არ არსებობდა. ეს კონსენსუსი არ არის აბსოლუტური და ეხლა ესე თუ გავიგებთ, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანი ქვეყანაში ან კონკრეტულ სოციუმში გააჩნია რაზე კონსენსუსზე ვსაუბრობთ, ხო? ერთმანეთზე აზრზე უნდა იყოს, მაშინ ეს კონსენსუსი არასოდეს არ დგება და ესეთი რამე მაშინ ბუნებაში ის არ არსებობს და აბსტრაქცია. სამწუხაროდ კონსენსუსი ეს არის, სამწუხაროდ ესეა უმრავლესობის თანხმობა, უმრავლესობის პოზიცია. ან შეგვიძლია ასე ვთქვათ, რომ ყველა იმ ძალის პოზიციის კონსენსუსი, რომლის ხმაც ისმის. იმიტომ რომ ვიღაცა სახში თუ ზის თავისთვის და სხვა განწყობებზეა, სამწუხაროდ ეს არ ითვლება. სამწუხაროდ ეს არ არის იმ ანგარიშ გასაწევ ძალათა შორის, რომელსაც უნდა ელაპარაკო, რომელთანაც მუდმივი დიალოგი უნდა ქონდეს, რომ იმიტომ რომ უბრალოდ მისი არსებობის შესახებ არ იცი. არა, იმიტომ რომ უნიშნულოდ მიგაჭირო, უბრალოდ არ იცი, რომ ის არსებობს. 99 წლის 9 აპრილს ჩემი აზრით, სწორედ ესეთი კონსენსუსი ჩვენ გვქონდა. რა თქმა უნდა, არსებობდა კომუნისტური პარტია და ალბათ არსებობდნენ გულწრფელი კომუნისტები ჯერ კიდევ 99 წელს. და ამას შეგნებულად ვამბობ, ესე რომ ალბათ არსებობდნენ თქო, იმიტომ რომ გულწრფელად არ მჯერა, რომ ნამდვილად არსებობდნენ 99 წელს უკვე გულწრფელი ალალი კომუნისტები, რაღაცა მასობრივად ბევრი იმდენი, რომ ანგარიშ გასაწევი ძალა ყოფილიყო. უფრო ალბათ იყვნენ კონიუნქტურას დაქვემდებარებული ადამიანები, რომლებიც აი მაგალითად ის ძალიან ცნობილი შეხვედრა რომ არსებობს, რომლის ვიდეო მასალაც არის, ხო, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, აი იმ პათოსით ვალდებული იყვნენ, რომ ვიღაცისთვის ანგარიში ჩაებარებინათ, ვიღაცას მათი ხმა უნდა მოესმინა, იმიტომ რომ ისინი ვერ ხედავდნენ ისტორიის დინამიკას, ისინი ისტორიის წინააღმდეგ მიდიოდნენ, იმ პროცესის წინააღმდეგ მიდიოდნენ, რომლის შედეგიც გარკვეულწილად მაინც უკვე ნათელი იყო, სრულიად ერთმნიშვნელოვანი იყო, რომ საბჭოთა კავშირი ძალიან მალე აღარ იქნებოდა. 88-99 წლებში ეს უკვე აღარ იყო ესეთი შეუძლებლად წარმოსადგენი, როგორც მაგალითად 78 წელი ახსენა დათომ და როგორც მაგალითად 78 წელს გამოსვლების დროს, ხო, მაშინ ალბათ ძალიან ბევრს არ ჯეროდა, რომ საბჭოთა კავშირი როდესმე აღარ იქნებოდა. ამიტომ მაინც გონია, რომ 99 წელს ჩვენ იმ ტიპის კონსენსუსი, რომელიც სახელმწიფო სიძლიერისთვის ჭირდება, ეს კონსენსუსი ჩვენ გვქონდა. 1991-ში ეს გაცილებით უფრო მაღალი იყო, იმიტომ რომ ორი ბრძოლაში გასული ორი წელი იყო გასული, ორი უზარმაზარი ისტორიული მოვლენებით დატვირთული წელი იყო გასული და შესაბამისად უფრო მეტმა ადამიანმა დაიჯერა, დაინახა, პროექცია გააკეთა იმისი, რომ საბჭოთა კავშირი მალე აღარ იქნებოდა და შესაბამისად გულში რისი ჯეროდა ამისი გარეთ და საჯაროდ გამოფენაც დაიწყო და ამაზე უკვე საჯარო დისკუსია ისეთი რისკის მატარებელი აღარ იყო. 91 წელს ჩვენ 9 აპრილამდე გვქონდა სინამდვილეში ყველაზე მთავარი კონსენსუსი, რომელიც სახელმწიფოს ჭირდება, ეს იყო 31 მარტი. 31 მარტი ჩვენთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი დღეა, ვიდრე 9 აპრილი. 91-ის 9 აპრილს გულისხმობ, იმიტომ რომ კი ბატონო, 9 აპრილს ჩვენ გავაფორმეთ ის, რაც უკვე გარდაუვალი იყო, მაგრამ ეს რომ გარდაუვალი იყო, ეს 31 მარტს ვნახეთ. და მნიშვნელოვანი იყო არა იმიტომ, რომ თბილისში მისცა მოსახლეობის პრაქტიკულად ყველა ხმა საქართველოს დამოუკიდებლობას ან ქუთაისში და ბათუმში, არამედ სწორედ სოხუმში, გუდაუთაში, ოჩამჩირეში, ცხინვალში, ჯავაშიც კი უდიდეს მოუმრავლესობამ მისცა ხმა საქართველოს დამოუკიდებლობას. აი თუ რაიმე ტიპის ასეთ საერთო საყოველთაო პრაქტიკულად 100%-იან კონსენსუსზე საუბრობთ, ეს 91-12 მარტს ქონდა ჩვენ რეფერენდუმზე. რა დაემართა ამას, ეს ჩვეულებრივი ამბავია, რა თქმა უნდა, ესეთი აღტკინება, ეს არ არის რაღაცა მუდმივობა, რომელიც დიდი ხანი გაყვება, ეს ემოციური მდგომარეობაა, რომელიც აი მაგალითად ომს მოსდევს ხოლმე, ხო, აგვისტოს ომის დროს ზუსტად ესეთივე პოლიტიკური კონსენსუსი და საზოგადოებრივი კონსენსუსი იყო ქვეყანაში, როდესაც აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური პარტია, მიუხედავად იმისა, რომ ყოველს კარგად გვახსოვს პოლიტიკური პროცესი აგვისტომდე როგორ მივიდა, ხომ? 2008 წლის აგვისტო, ეს არის 2007 წლის ნოემბრიდან, 7 ნოემბრიდან რამოდენიმე თვის შემდეგ ამბავი.
საპრეზიდენტო არჩევნებიდან კიდევ უფრო ნაკლები თვის შემდეგი ამბავი და საერთოდ საპარლამენტო არჩევნები მაისში ქონდა. ანუ სამი თვის თავზე ხდება აგვისტოს ომი, იმ ყველაზე უფრო დიდი პოლარიზაციიდან, რაც იმ დროისთვის საქართველო მიცოდა. თუ არ ჩავთვლი თბილისის ომს, რა თქმა უნდა, რომელიც ბუნებრივია, რომ პრინციპულად სხვა ტიპის მოვლენა იყო. და ამის მიუხედავად 2008 წლის 8 აგვისტოს არ დაამავიწყდება, რომ ერთმანეთს მიყოლებით სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ოფისებში ერთმანეთს მიყოლებით იმართებოდა პრესკონფერენცია, სადაც ყველა პოლიტიკური პარტია, აი ზუსტად ის ხალხი, რომელიც მთელი ორი წლის განმავლობაში ქუჩაში იდგა, რომელსაც ცემეს, მოწამლეს, 7 ნოემბერი მოუწყეს, ყველაფერი მოხდა, რაც კი შეიძლება და წარმოგედგინა, იმ ხელისუფლებამ გამძლეა ამბობდა, რომ მიშა სააკაშვილი საქართველოს მთავარსარდალია. დღეს საქართველო ომშია და აქ პოლიტიკური განსხვავებები არ არსებობს. ხო, ეს შეიძლება პოლიტიკური პოზა იყო ბევრისთვის, შეიძლება შორშორტელურად დანახული ამბავი იყო, რომ ხვალ ვინმეს პრეტენზია არ ქონოდა, რომ უმის დროს სხვა პოზიცია, არ ვიცი, სხვადასხვა მოტივაცია ქონდათ ალბათ პოლიტიკურ პარტიებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ისტორიის თავზე მნიშვნელობა არ აქვს, ისტორიას დარჩება ფაქტები და ფაქტები იყო ეს, რომ აგვისტოს ომის დროს საქართველო იყო უპრეცედენტოდ ერთიანი, პრაქტიკულად ისე როგორც 9 აპრილს, როგორც 99 წლის 91 წლის 9 აპრილს, ყველა პოლიტიკური ძალა აბსოლუტურად უკლებლივ ყველა ერთ პოზიციაზე იყო, ერთად იბრძოდა და ებრძოლის ომის ერთ მხარეს იყო. დღეს ეს არ აქვს. დღეს პირველი შემთხვევაა, მე ვიტყოდი, იმ ისტორიაში, საქართველოს ისტორიის იმ პერიოდში, რომელიც წიგნებში არ მაქვს საკითხული, რომელიც მოწმეც ვარ, მონაწილეც ვარ, რაღაცნაირად მონაწილე ვარ პირდაპირ მნიშვნელობით. მოხმეს ისტორია საკითხი. როდესაც სამწუხაროდ ეს არ აქვს, როდესაც დაუკარგეთ ტრის და მოყვარის გაგება, როდესაც ბანაკებად ვიქეცით და ბანაკებად ვიქეცით ისეთ მოვლენებთან მიმართებაში, რომელიც თითქოს საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშაც არ უნდა იდგეს, რომელზეც თითქოს დისკუსიაც კი არ უნდა გქონდეს, რომელზეც სირცხულად უნდა მიგვაჩნდეს, ვინმე რამეში დავარწმუნოთ. ეხლა ვიღაც ვაპარავს, ის რა ბუჩაში რაც მოხდა, აი სერიოზული სახეებით, სამწუხაროდ სერიოზული სახეებით ვზივართ სხვადასხვა ტელევიზიების სტუდიებში და ვიღაცებს ვირტუალურ, ხანდახან ვირტუალურ და ხანდახან ნამდვილ ვიღაცებს უმტკიცებთ, რომ ბუჩაში მოხდა კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაული, ზუსტად ისეთი, როგორც მეორე მსოფლიო ომის დროს ხდებოდა, ზუსტად ისეთი, რის გამოც ნიურნბერგის პროცესი დადგა, ზუსტად ისეთი, რის გამოც მილოშევიჩი გაასამართლეს და იუგოსლავიისთვის სპეციალური ტრიბუნალი შეიქმნა. და ამას ვამტკიცებთ, ამაზე დროს ხარჯავთ, ამაზე ინტელექტს ხარჯავთ, ნერვებს ხარჯავთ, რომ ერთმანეთს დაუმტკიცოთ აქტიურად ქმედითად, რომ ის, რასაც ახლა ჩვენ ვუყურებთ, პირდაპირ მნიშვნელობით უყურებთ, იმიტომ რომ ტელეეკრანებზე მიმდინარეობს ეს ომი, ეს არის ცდელობა გენოციდის. ჯერ სამწუხაროდ ვერ შემდგარი, მაგრამ აქტიური ქმედითიც არის ცდელობა გენოციდის. ეს არის კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულები, ჰუმანიტარული სამართლის ნორმების დარღვევა. ეს არის ყველაფერი, რაც კი იმ ცნობილ ჟენევის კონვენციებში წერია, როგორ არ შეიძლება ომის წარმოება, ყველა ამ პროცესს დარღვევა და აი ამ ფონზე იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ახლა იმაზე ვიყოთ მომართული, რომ ბოდიში ხდით ცუ სიტყვას გამოვიყენებ, მაგრამ გამოვიყენოთ ეს ვითარება იმისთვის, რომ სოფლიოს კიდევ ერთხელ ჩვენს ქართველებმაც დავუმტკიცოთ, ვაჩვენოთ, გავახსენოთ. აფხაზეთის ომი 2008 წელი, გარკვეულწილად ჩვენს აქტივში გადავიტანოთ ის, რაც დღეს ხდება უკრაინაში, რომ შევახსენოთ ყოველას საკუთარი ტრაგედიები და საკუთარი ტკივილებიც, ხო, სახელმწიფოებრივად რაც გვაქვს 53 წელს განმავლობაში. ამის ნაცვლად ნუ ვართ აი ამ რაღაცა, შენ უფრო გრძელი ცხვირი გაქვს დიალოგში შესული, პოლიტიკური პროცესი დაახლოებით ამ ტიპის დიალოგშია შესული. უბრალოდ ვერ წარმომიდგენია, ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი იმას, რაც 2022 წლის 9 აპრილს შეიძლება და მომხდარიყო, რომ ჩემი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარე არ წასულიყო, უარი ეთქვა, წასულიყო იქ, სადაც დღეს მთელი მსოფლიო ჩადის, სადაც მთელი მსოფლიოს ყურადღება კონცენტრირებულია და რატომ? იმიტომ რომ გაბრაზებულია. და პირდაპირი ტექსტი, ღიად ნათქვამი ტექსტი არის სწორედ ეს, რომ გაბუტულია უკრაინის ხელისუფლებასთან საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. და არ უნდა მონაწილეობა მიიღოს იმაში, რომ თავისი საკუთარი ლურსმით ჩავიდეს და დააჭედოს რუსულ კუბოზე. აი ამაზე ამბობს უარს, იმიტომ რომ გაიბუტა. უბრალოდ გონია, რომ რაღაც პარალელურ სამყაროში ვცხოვრობთ და თან რაღაცნაირად სიმბოლურად ესე გამოვიდა, რომ პირველი განცხადება 25 თებერვალს გაკეთდა. დღეს 9 აპრილია და დღეს ხდება ეს ამბავი. ანუ თითქოს თან ეს
კალენდარიც გვებრძვის და რაღაც სიმბოლურად გვიმთხოვს ამ თარიღებს ზუსტად იმ დღეებზე, რომელიც ყველაზე უფრო ტრაგიკული და მნიშვნელოვანია ჩვენ, ტრაგიკულიც და ბედნიერიც იმავდროულად ჩვენი ქვეყნის ისტორიის. მოკლედ, იმის გვამინდა, რომ ეს კონსენსუსის გზა, რა თქმა უნდა, ეს არ არის რაღაც ერთი კონკრეტული პოლიტიკოსის ან პოლიტიკური პარტიის ბრალი, თავისთავად ცხადია, ასეთი ძალა არავის არ შესწევს, მაგრამ თვითონ პროცესი იმდენად ჩიხშია შესული, რომ თითქოს ისიც კი არ ჩანს, რომ შესაძლებელია აქედან რაღაცა პატარა წერტილები გამოჩნდება ხოლმე პერიოდულად, აი შარნიშელის შეთანხმება ესეთი იყო, როცა თითქოს უცბად დავინახეთ სინათლე თადღაცას სხვა ადამიანების შემწეობით, დახმარებით, ხარდაჭერით, გვერდში დგომით, შუაში დგომით და დააჯდნენ ეს ადამიანები ერთმაგიდასთან და შემდეგ მეორე დილით ყველაფერი ისევ დაინგრა. დღეს არის 9 აპრილი, 11 აპრილს ველოდებით ჩვენ ჩვენი ქვეყნის თანამედროვე ისტორიაში შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვან დღეს. აი ყველაზე მნიშვნელოვანს, ვისაც 9 აპრილს ის ხალხი დაიხოცა. იმ დღეს ველოდებით, აი ხა 11 აპრილს ორ დღეში. და ჩვენ არ ვართ მზად იმისთვის, რომ ერთად დავჯდებით მთელი საქართველო, იმიტომ რომ ეს იქნება ენით აუწერელი სიმძიმის სამუშაო, წარმოუდგენელი პროცესი, რომელშიც უნდა შევიდეთ, რომ ტემპიც არ დავკარგოთ, მზადყოფნაც ვაჩვენოთ, უნარიც გამოვავლინოთ, რომ ვართ ღირსი და ღირსეული ამ პროცესში მოწვევისთვის. და ამ დროს ნუაი ზურგით ვთქვავართ ყველანი ერთმანეთთან, არავინ ერთმანეთს არ ველაპარაკებით და ამ მზადყოფნას, რომ ყველა ერთად დავჯდებით და ველაპარაკებთ, გავიმუშავებთ, ერთად დავწერთ, ერთად შევავსებთ ამ ქაღალდებს, ამას არავინ არ ვაჩვენებთ, არავინ არ იცის ეს პროცესი როგორ დამთავრდება, თუ ესე გაგრძელდა, იმიტომ რომ ძალიან რთული იქნება ბრიუსელისთვის ესე სათითაოდ ველაპარაკოს ყველას და დაგვარწმუნოს ყველა, ან ალბათ ამას არ გააკეთებს, თავის დაცხადია, ეს არის ჩვენი ამიტომ ძალიან მძიმე პროცესში ვართ და ის რაც უნდა სიამბლეში გვაერთიანებდეს, იქნება ეს უკრაინის ომი თუ იქნება ეს ევროკავშირში, შესაძლო ძალიან ახლოს ყოფი დასანახ დისტანციაზე მყოფი წევრობის შანსი ეს ყოფს სინამდვილეში და არ გვაერთიანებს. უბრალოდ ესე ვერ დავასრულეთ, არ არის ეს სწორი, ესე არ არის. ღმერთმა დაიფაროს აქ რა მოხდეს, ისინი ისევ ჩამოვლენ და ჩვენს გვერდში დადგებია და ამის დასავლეთი და ჩვენი მეგობრები, იმიტომ რომ ისინი არიან ქართული სახელმწიფოს მეგობრები. და ირაკლი ღარიბაშვილი არ არის ქართული სახელმწიფო. და ჩვენც ნოაკეთებთ ამარებას, ძალიან გთხოვთ ყველას და 11 აპრილი. 11 აპრილი არის ზუსტად ამისი მაგალითი. კი ბატონო, ჩვენ მომავალში ჩვენ არაფერი აწყობთ. მაგრამ ჩვენ მივიღებთ კითხვას ისევე, როგორც გუშინ მიიღო უკრაინამ. ზუსტად იმიტომ, რომ ისინი საქართველოს მეგობრები არიან. და ჩვენ ქვეყანა ვახერხებთ ჯერჯერობით, რომ ვაჩვენოთ ეს სხვაობა, რომ ეს ქვეყანა არ არის ღარიბაშვილი. ჯერჯერობით ვახერხებთ.